მოგესალმებით-ტელეკომპანიაკავკასია პროგრამა ჰოროსკოპი მე თელწამყვანი მიხეილ ცაგარელი და ჩვენ ვსაუბრობთ თქვენთვის საინტერესო დღეს თემატიკაზე იმედია იმიტომ რომ სტუმარი არ აქვს ვსაუბრობთ მე და თქვენ და ძირითადად მე ვეცდები რომ იქიდან გამომდინარე ესე იგი რასაც ახლა გძნობ ხედავ რომ რა საკითხებია და მაინც ყველაზე აქტუალური რაც ყველაზე მეტად აინტერესებს ადამიანებს და ეს თემები მაინც ისევ ვტრიალებ ამ თემების სირგვლივ და მინდა უბრალოდ სკოლისა ესე იგი დავიწყო იმით თუ ესე იგი ზოგადად მოდი ასე ვთქვათ პირველ რიგში ჩვენ აპრილის თვეში ვართ და რა ტენდენციები ამსავნელი აპრილის თვეში და იგივე კორონავირუსთან დაკავშირებით მართალია გასაგებია რომ თქვენ უკვე ძალიან ბევრი გესმით ამ კორონავირუსზე და უკვე მოსმენის ზოგიერთ თავი არა გამისი უკვე ბევრს მობეზდა სახში ჯდომა და ასე შემდგომ გასაგებია რომ ეს ყველაფერი ხდება მაგრამ მე მაინც მინდა გარკვეული შეხედულებები ამასთან დაკავშირებით აღვნიშნო იმიტომ რომ მაინც კითხვები ამასთან დაკავშირებით ყველაზე ხშირია ყველაზე მეტია და საზოგადოებას მაინც მიუხედავად მობეზრებისა მაინც ეს თემა ყველაზე მეტად აღელვებს დღესდღეობით თუმცა მე რას ვქვილ არასწორ სამედიცინო კუთხით არ ცოტა ასტროლოგიური კუთხით ვეცდები რომ ამ თემის სირგვლეავს თქვა გარკვეული ინფორმაცია მოგაწოდოთ ეგ პირველ რიგში მე მინდა შემოკარგებო აღვნიშნო რომ აი პერიოდი რომელიც ახლა გასტანს 20 აპრილამდე ამ პერიოდის განმავლობაში ენერგოტონუსი და მდგრადობა მოდი თქვათ ასე შინაგანი ჯანმრთელობის ფსიქიური და შემდგომ ყველაზე მაღალი აქვს ამ შემთხვევაში ვერძის ზოდიაქოს ნიშანს ახლა მისი დრო ამით რომ ზე გადის ვერძის ზოდიაქოს ამჯერად და ასევე საკმაოდ მდგრადია აქ ნერვული სისტემა ფსიქიკა ენერგოტონუსი იმუნიტეტი ისეთ ნიშნებში როგორც არის ლომი როგორც არის შილდოსანი აი ესენი არიან ყველაზე მდგრადები მათ შემდეგ შეიძლება აღმოჩნდეთ რომ ენერგოტონუსი და იმუნიტეტი შედარებით კარგ მდგომარეობაში აქვს ტყუპების ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს ასევე სასწორებს და მერწყულებს. აი მათი ენერგოტონუსი აძლევს საშუალებას იქნან პროაქტიურები და უფრო იმუნიტეტის მდგრადობით, ასე ვთქვათ, იყვნენ დაცულები. ეს არ ნიშნავს მაინც იმას, რომ ახლა დავუშვათ დაავადების საფრთხე ყველა ზოდიაქოს ნიშანს აქვს თავისთავად, იმიტომ კრიტერიუმი აქვს მაინც სხვა არის, იმიტომ რომ კოსმოსი ამ შემთხვევაში არა მარტო იმუნიტეტის კუთხით ირჩევს ადამიანებს, არამედ მოგეხსენებათ თქვენ რა პროცესია ეს კორონავირუსი და ჩვენ ამაზე გქონდა საუბარი წინა გადაცემებში, მათ შორის იქ ვისაუბრეთ ქალბატონ ლალი მარუშკინოსთან ერთად, ცალკე გესაუბრეთ ამ თემებზე, რომ ეს არის სერიოზული კოსმიური წმენდის პერიოდი. როდესაც მიყავთ ამ ქვეყნიდან გარკვეულწილად ის სულები, რომელიც მზად არ არიან იმისთვის, რომ გადავიდნენ მეოთხე განზომილებაში, გონებისა და სულიერი განვითარებისა, რის პროცესად ჩვენ ამჯერად მოვესწარეთ სწორედ და ეს პროცესი მიმდინარეობს ამ შემთხვევაში და რასაკვირველია ეს ადამიანი რომლის იმუნიტეტი დაბალია, რომლის გონება და შიდა მსოფლმხედველობა სუსტია, პიროგში ესენი მიყავთ. აქ უკვე არ აქვს მნიშვნელობა იქ ვერძია, იგი თუ დავუშვათ თევზებია თუ რომელიმე სხვა ნიშანია პირველ რიგში აქედან მიდის არჩევანი და მერე რასაკვირველია გარკვეულწილად იმუნიტეტის მომენტიც ახდენს ზეგავლენას. ყველაზე სუსტი იმუნიტეტი ახლა კურო ზოდიაქოს ნიშანს 21 აპრილამდე. შემდგომ უკვე დანარჩენ ნიშნებსაც აქ შედის მორიელი, ქალწული, აქ შედის თხისრქა, იგივე დავუშვათ თევზების ზოდიაქო, კირჩხიბი, მათი იმუნიტეტი ახლა შედარებით დაბალია და ამიტომ მათ მართებს და ახლა 21 რიცხვამდე მაინც მეტი სიფრთხილე ყურადღება გასაგებია რომ კრიტერიუმი ცოტა სხვა არის რომელიც მე აღვნიშნე თავიდან არჩევანისა სამყაროს მიერ მაგრამ ეს მომენტიც რასაკვირველია ახდენს ზეგავლენას და ითხოვს ყურადღებას და ამიტომ ცოტა ვიყოთ მაინც ყურადღებით ამ ნიშნებს ეხება ეს ცოტა გავფრთხილდეთ ჯანმრთელობას ნაკლები იყოს კონტაქტები პრევენციული ზომები რომელიც აუცილებელია რომ მივიღოთ აუცილებლად გამოიყენოთ ეს პრევენციული ზომები რათა ვიყოთ უფრო მეტად დაცულები მაგრამ თავარი ესე იგი რა არის აქ რა გჭირდება ჩვენ შემოკარგებო კიდევ ერთხელ მინდა ყველას გთხოვოთ პოზიტიური ახლა ის აგაკ იმუნიტეტი თუ უარყოფით იმუნიტეტი ამის და მივხედავთ თუმცა მოიტანხმოთ რომ 21 კრიდან აქვე ახლა კითხვა გაგიჩნდება თქვენ ასეთი რომ 21 რიცხვის შემდგომ რა ხდება 21 უკვე აპრილიდან მზე რადგან გადავა კურო ზოდიაქოს ნიშანში აქ ცოტა პრიორიტეტები იცვლება არა უცებ არა ერთ დღეში და არა ორ დღეში მაგრამ რამდენიმე დღეში უკვე ამას იგრძნობენ ზოდიაქოს ნიშნები რომ აი აქედან უკვე გაუმჯობესდება იმუნიტეტი კურო გახდება ყველაზე სხვა ძლიერი იმუნური სისტემის მატარებელი ასევე ყველა ეს ნიშანი რომელიც ახლა სუსტ ზონაში ამ შემთხვევაში თევზები, კირჩხიბი, მორიელი, ქალწული, თხისრქა აი მათი იმუნიტეტი დაიწყებს დასს და ამიტომ უკვე მაისის დაახლოებით 20 რიცხვამდე მათი იმუნიტეტი იქნება ყველაზე მდგრადი და ძლიერი აი დანარჩენი ნიშნების რომელიც ახლა რომელთა იმუნიტეტი ახლა არის სწორედ მდგრადი და ძლიერი
აქ ჰაერის და ცეცხლის ნიშნები გულისხმობენ პირველ რიგში ასკოლა მათი იმუნიტეტი დაიწყებს ნელ-ნელა შესუსტებას და ყველაზე სუსტი ექნება უკვე მაისის თვეში ტყუპების ზოდიაქოს, რომელსაც იქ მართავს უფრო მეტი სიფრთხილე და ყურადღება საკუთარი ჯანმრთელობის მიმართ. ეს ზოგადი ტენდენციაა, მაგრამ ახლა კიდევ ერთხელ მე მინდა თხოვოთ ყველას რომ მივაქციოთ ამას ყურადღება, რომ კორონავირუს აქ თავისი სიხშირე, მოგხსენებათ სიხშირეები ჰერცებში იზომება და ამიტომ ყველა ვირუსს ეს არის საინტერესო მოვლენა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ადრე ამას არ აქცევდნენ დიდ ყურადღებას, მაგრამ აი ბოლო წლებში გაჩნდა ესეთი აპარატურა, რომლის მეშვეობით შეიძლება გარკვეული ვიბრაციების გაზომა. თუ ჩვენ აქამდე შეგვეძლო ვიბრაციების გაზომა მაგალითად ბგერის სიხშირესთან დაკავშირებით, ეხლა უკვე შესაძლებელია უკვე ესეთი აპარატურა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ გავზომოთ მაგალითად ადამიანის მისი ცხოველქმედების და მისი სიცოცხლის უნარიანობის, მისი სულის თუ გნებავ და მისი გონებრივი მონაცემების სიხშირე. და დავადგინოთ რა დონის სიხშირეს და ახლა რაზეა ეს დამოკიდებული სიხშირე. მოიეთ ასე ვთქვათ, რომ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა სახის აზრები, სხვადასხვა სახის სურვილები და იმპულსები და ემოციები. აი ეს არის სწორედ მთავარი მაჩვენებელი სიხშირის აღმოჩნდა ამ გაზომების შედეგად, რომ თურმე ადამიანი, რომელიც ესე იგი მეტად კეთილია თავისი შინაგანი ბუნებით, მეტად შვიდია და გაწონასწორებულია და მეტად კეთილშობილია თავისი შინაგანი ბუნებით, თუნდაც და ოპტიმისტია პირველ რიგში შეიძლება ესე ვთქვათ ბუნები და თამით უმეტეს თუ ესეთი ცოტა უშიშარი ხასიათის მატარებელია, საკმაოდ მაღალი სიხშირე აქვს. და აქედან გამომდინარე, ის უფრო ყოველთვის დაცულია ნეგატიური ენერგიებისგან. აი ადამიანი, რომელიც ბილდს იტყვაობს, რომელიც მაგალითად ზედმეტად ეჭვიანია, ზედმეტად შურიანია, ბოღმიანია, წყენიანია და ასე აუცილებლად რომ არის შინაგანად შიშის ზონაში ჩართული მუდმივად რაღაც შიშის მომენტები აქვს მას და ასე შემდგომ, აი ესეთ ადამიანის სიხშირე ნაკლებლობს. ანუ ვიბრაცია მისი სხეულისა და მისი სულისა დაბალია და აქედან გამომდინარე, აი სწორედ თუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ იგივე მეგაჰერცებში რომ გავზომოთ და უშუალოდ თუ ესეთი კეთილშობილი ადამიანის მეგაჰერცების რაოდენობა 6-მდე ადის, ამ შემთხვევაში კორონავირუსის მეგაჰერცები 5 დონეზე რჩება, 5 მეგაჰერცის დონეზე და როგორც კი თქვენ იწყებთ, ესე იგი შიშის ზონაში გადასვლას, როგორც კი თქვენ იწყებთ შურის, ბოღმის, წყენის გამონთხევას, მომენტალურად თქვენი ვიბრაციული ზონა იწყებს კლებას და ჩამოდიხართ 5 მეგაჰერცამდე. რაც ნიშნავს იმას რას, რომ აი აქ ადვილად შემოვა თქვენთან, როგორც მონათესავე სიხშირის მქონე ადამიანთან ზოდიაქოს ნიშნის და მიუხედავად ამ შემთხვევაში კორონავირუსი. ამიტომ აქედან გამომდინარე, აი რატო ეყურულალი განსაკუთრებული ასე თქვა და ეხლაც განსაკუთრებული ჟინიტი ბძვის ამის მიმართ, რომ კი პრევენცია გავაკეთოთ, რაც საჭიროა ყველაფერი შევასრულოთ, ოღონდ ზედმეტი პანიკის, ზედმეტი შიშის, ზედმეტი ბოღმის, ზედმეტი ნერვიულობის გარეშე. აი ეს იყო აქ მთავარი მიზეზი და ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ რაოდენ მნიშვნელოვანია, რომ ეხლა თავი შევიკავოთ, შემოკარგებო, იმიტომ რომ მე ხო იშვიათად მაქვს საშუალება რომ დავუშვათ ინტერნეტში ჩავხედო, იმიტომ ფიზიკურად რო არ რჩება ამისთვის, მაგრამ ზოგჯერ ასე თქვა, თუმცა მაქვს საშუალება ჩავხედავ და ნუ ახლა მინდა გითხრათ, რომ იმდენი ბოღმა შური კომენტარებში რაც მე ახლა გადავხედე რაღაც სხვადასხვა სახის პუბლიკაციებს, სხვადასხვა მე მგონი ადრე არ მინახავს საერთოდ. ხა გასაგებია რომ საზოგადოება ნევროზულ მდგომარეობაშია, სტრესულ მდგომარეობაშია, გასაგებია რომ ნერვიულობ და ასე შემდგომ და ეხლა უფრო მეტად ასე ვთქვათ, ინთხევა თქვენგან აი ეს დაგროვილი ასე ვთქვათ წყენა და შიში და ყველაფერი ერთად და ამას ინთავისუფლებ თქვენ გასაგებია ამ დავუშვათ წერით თუნდაც რაღაც ცუდი რაღაცებისა, მაგრამ მე მინდა ყველას თხოვოთ, რომ მაქსიმალურად გაიაზრეთ ესე იგი, რასაც ეხლა ვამბობ, იმიტომ რომ თქვენი ეს მუშაობა და ესეთი მოქმედება შეიძლება ძალიან ძვირად დაგიჟდეთ შემდგომ. ამ შემთხვევაში ამ პერიოდში განსაკუთრებით და საერთოდ ეს კოსმიური კანონია, ხო? რასაც აგზავნით კოსმოსში, მოდის უკან, ბუმერანგით, იგივე პრინციპით. გააგზავნით ცუდს, მოვა ცუდი. ამას ისეც ვერ გადაურჩევით, მაგრამ ეხლა მით უმეტეს ეს შეიძლება უკვე იყოს ძალიან სახიფათო, იმიტომ რომ თქვენ ამით იმცირებთ სიხშირეს, ვიბრაციულ სიხშირეს თქვენი სხეულისა, სულისა, რის გამოც უკვე უტოლდებით კორონავირუსს. აქედან გამომდინარე, გავფრთხილდით საკუთარ თავს ყველანი შემოკარგებო და მით უმეტეს ის ადამიანები, რომლებიც ეხლა ანთხევენ ამ შურს, ბოღმას და ასე შემდგომ, მათ შორის მინაგდათ ჩემს მიმართაც, იმიტომ რომ ახლა რაღაცებს მიწერენ ინტერნეტში სასწაულ რაღაცებს, თურმე მე ესე იგი უცხო პლანეტელებს
შეხვდი და მათ მითხრეს, რომ აი კორონავირუსის შესახებ გამაფრთხილეს და შემდგომ რაც არის ზღაპარი. ანუ მოგეხსენებათ აი ორშაბათს დილის იმედის ეთერში მე აღვნიშნე, რომ პირველი კითხვა ეს იყო ტელეწამყვანი ზუსტად აღვნიშნე, რომ არაფერი ამ დაგვარი და ეს ფეიკებია, ვიღაცას მოუნდა და ესე დაწერა. სუსხვა აქ აბსოლუტურად სუსხვა რაღაცა იყო, იქ იყო ერეკლოს შევნიასთან საუბარი ჩემი, სადაც მან აღნიშნა ეს მოგხსენებთ უცხო პლანეტელებთან შესწავლის ცენტრის ხელმძღვანელია, რომელიც მითხრა, რომ აი წლის ბოლოს ან მომავალ წელს უფრო მოსაუდნელია, რომ კონტაქტები გაძლიერდეს, ესეთი ინფორმაცია ჰქონდათ მათ უცხო პლანეტელებთან. აი ეს თქვი. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე უცხო როგორც იგი დაიწერა მე ინტერნეტში, რომ უცხო პლანეტელები, ესე იგი, უცხო პლანეტელებთან ქონდა შეხვედრა და კონტაქტი და მათ მითხრეს კორონავირუსის შემოსვლის შესახებ და ეს ღაფრებია. არაფერი ამდაგვარი არ ყოფილა, მინდა გითხრა და ანდა მეორე დავუშვათ. მე მოგეხსენებათ უკვე დაახლოებით 2-3 კვირა ვაფრთხილებ ყველას, მას შორის ამ გადაცემებით, ტელეიმედის მეშვეობით და ასე შემდგომ რადიოს მეშვეობით, რადიო ფორტუნას მეშვეობით, რომ გვექნება უცლებოდ ეს მესამე ტალღა ძლიერი, რომელიც მოსაუდნელი აპრილში. ნუ ახლა მიწერან იქ ვიღაცები, მინდა გითხრათ, რომ არ ვიცი ვინ არის, ვერ ვიგებ ვინ არის. ეს კეთდება, ნახევრად საიდუმლოდ რაღაც ორგანიზაციების მეშვეობით, რომ თურმე მე აღვნიშნე, რომ აპრილში, ესე იგი ეს მესამე ტალღა კორონავირუსისა წალეკავს სრულად საქართველოს. ნუ ხა ესეც ფეიკია, სისულელეა, არაფერი ამდაგვარი ვინც უსმენს ჩემს გადაცემებს მე არ მეთქობს, მაგრამ აღვნიშნე, რომ მესამე ტალღა იქნება ძლიერი. კი, მაგრამ ესეთი რამ რო ის წალეკავს საქართველოს, პირიქით მე იმას ვამბობ იმის ძახილში ვარ, რომ საქართველოს გადარჩება და როდის ვიძახდი ამას, როცა დაიწყო აი პირველი სიმპტომები, გახსოვთ ხო, აი მაშინ დავიწყე პირველ რიგში ამას საუბარი, საქართველოს გადარჩება ელექტროპლანეტარული წყობა. ძალიან კარგი გვაქვს ჩვენ და რატო გადარჩება ამასაც გეტყვი დღეს, კიდევ დამატებით და გამშვიდობთ ამ კუთხით. და ჩვენ ყველაზე კარგად გამოვვალთ ამ სიტუაციიდან, ამ მდგომარეობიდან, ამაზე იყო ზუსტად საუბარი. პირიქით, ამას ვამბობდით, ახლა ვიღაცა მიწერს, ნუ კარგი, ეს მათი პრობლემაა. უბრალოდ მე ისევ მათ ვფრთხილდებით. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აქ სარგებლოს თუხეთ ქრისტიანული პოსტულატით გიყვარდეს ჯერ მტერი შენი, ხო, ესე გითხრა იესომ და მე ამ პრინციპით სარგებლობ ამ შემთხვევაში და მე მოყვასე. ამიტომ ჩემო კარგებო, ახლა გასაგებია, შეიძლება ზოგიერთს არ მოგწონ ვარ, ზოგიერთი დაუშვათ, ზოგიერთს ვაღიზიანებ და შემო, მაგრამ ნუ ესეთ რაღაცას ამ პერიოდში მაინც უწერთ, იმიტომ რომ ერთი დააზიანებს სხვათა ფსიქიკას და მეორეც ერთი დააზიანებს საკუთარ თავს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დაგიბრუნდება თუ კან ეს ერთი ბუმერანგის პრინციპია და ამაში არაერთხელ დარწმუნდი მე და მეორე აქ თქვენი სიხშირე დაეცემა ამის შედეგად და მე უკვე კორონავირუსთან ძალიან ძმური ურთიერთობა შეიძლება დაგიმყარდეთ წყალებში ასე ყვევლია, რაც როგორ დამთავრდება კაცმარიც ის დამხრივ იყო ცოტა ფრთხილად გავაფრთხილდეთ თქვენს თავს, მაქსიმალურად აკონტროლეთ თქვენს თავში თუ გაქვთ რაიმე ბოღმა, წყენა, შური და მithumetes არ მოწოთ ჩემს მიმართ ხრების მიმართაც ესეთ რაღაცას ნუ იკადრებთ. ეს ჩემი თხოვნა, აი ესეთი წმინდა მეგობრული, მოდით ესე ვთქვათ. და ეხლა უკვე აღვნიშნოთ ხა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც მე მინდა აღვნიშნო ამ შემთხვევაში და აი სწორედ ეხლა ამას დავუბრუნდები, რატო გადარჩება ახლა სუმაკას მეკითხებოდნენ სხვა შორის არჩევდიო და როცა ვამბობდი ამ სფეროს, რომ აი პატრიარქმა თქვა პირველად, მე აღვნიშნე, აი როცა იწყებოდა და აი ცოტა პატარა რაღაც პანიკის მომენტები რო შეექმნა, მაშინ მეც აღვნიშნე, რომ გადარჩება და მაშინ მეკითხებოდნენ, რომ ნუ პატრიარქის ალბათ რაღაც ხედვები აქვს და იქედან ამბობს და ან ბიბლიიდან და შემდგომ, მაგრამ აი თქვენ რატო ამბობთ ამას მეკითხებოდნენ. და ხა მაინამეც იცით რა, მე არ მინდა ძალიან გადაღლა საზოგადოებისა ზედმეტი ასტროლოგიური პარამეტრების ცნები და შემდგომ და ზოგი ისეთი გადაცემა, სადაც ამაზე ვერ ცილაპარაკებ, ამის დროც არ არის. და ეს ყველაფერი ახსნა, განმარტო და ასე შემდგომ. მაგრამ მე მოკლედ მინდა ახლა აგიხსნათ აი ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, რომელიც ამ შემთხვევაში არის ყველაზე დადებითი, რომელიც თავიდანვე ჩანდა. რომ რა შეიძლება მოხდარიყო საქართველოსთან დაკავშირებით, რომ მოგეხსენებათ, ყველა ქვეყანას აქვს თავისი ასტროლოგიური რუქა. დავადების მომენტის რუქა, მოდით ესე ვთქვათ, ნათალური, სადაც ძალიან კარგად ჩანს, ესე იგი ამ თქვენ ქვეყნის პერსპექტივები. შესაბამისად, საქართველოსთან მიმართებაში მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვიცით, რომ ასტროლოგიაში არიან ზოდიაქოს ნიშნები, არიან ასტროლოგიური სახლები და არის ასპექტების სისტემა. ეს სამი პარამეტრი ედგან შედგება პირადი რუქა. ამ შემთხვევაში ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი როლი ეკისრებოდა ასტროლოგიურ სახლებს. და რატო? იმიტომ რომ მე-6 ასტროლოგიური სახლი, ეგრეთ წოდებული ქალწული ზოდიაქოს სახლი, მართავს მედიცინას და მართავს ჯანმრთელობას ასტროლოგიაში. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი იყო მე-6 ასტროლოგიური სახლის ზონაში
საქართველოს პირად რუქაში, რომელი პლანეტები მოექცეოდნენ დადებითი თუ არ ყოფით ენერგიების მქონე პლანეტები მოექცეოდნენ ზუსტად აი იმ დროს, როდესაც იწყებოდა ეს კორონავირუსი, წელს, მოდი ესე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ აქ სხვა პლანეტები მოძრაობენ და ამ ასტროლოგიურ სახლებში შედიან სხვადასხვა სახლებში და ყველა სახლებს თავისი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ გვაინტერესებდა პირველ რიგში მე-6 ასტროლოგიური სახლი, იმიტომ რომ ჯანმრთელობას რახან ეხებოდა და მედიცინას, აი აქ რა მოხდებოდა? აი მინდა გითხრათ რომ ესეთი შვენიერი რამ გამოჩნდა, ესე იგი პირად რუქაში საქართველოსი, რომ მე-6 ასტროლოგიური სახლის გასწვრივ მოექცა გამარჯვების მმართველი პლანეტებით არის, რომელიც ახლა თხის ზოდიაქოს შედეგი მოხდა სწორედ საქართველოს პირად რუქაში ჯანმრთელობის და მედიცინის ზონაში. ძალიან კარგი მართალია ამ ზონაში აღმოჩნდა ასევე სატურნიც, აღმოჩნდა პლუტონიც, ცოტა ესეთი ძიმე პლანეტები, მაგრამ იუპიტერის შესვლამ ეს ყველაფერი გააქარწყლა. აი იქ რო არ შესულიყო იუპიტერი და ყოფილიყო მარტო სატურნი და პლუტონი, אז ყველა საქართველოს ახლა ბედი კორონავირუსთან დაკავშირებით გაცილებით უფრო ძიმე იქნებოდა, მინდა გითხრათ, მაგრამ რადგან მოხდა იუპიტერის გამარჯვების პლანეტის შესვლა, ამ ყველაფერმა შეარბილა სიტუაცია, ამიტომ მე თავიდანვე ვამბობდი და ახლაც კიდევ ერთხელ ვამბობ რომ სკეპტიკოსთა გასაგებად მინდა ვთქვა, ცოტა დეპრესიულ ადამიანთა მიმართ მინდა ესეთი სიტყვა წარმოთქვა, რომ ჩემოკარგებო, ნუ გეშინიათ. აქ ამ შემთხვევაში იუპიტერი ჩვენ გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ ჩვენი მედიცინა, ჩვენი პროფესიონალები მედიცინისა და ამავდროულად მთავრობაც, იმიტომ რომ მოდით დავუშვათ, რომ იუპიტერი მოხდა მე-6 ასტროლოგიურ სახლში, რომელიც მედიცინას და ჯანმრთელობას მართავს და თხისკა ზოდიაქოში და თხისკა ეს არის მთავრობა. ეს არის ხელმძღვანელი პირები, ხოლო მე-6 სახლი ეს არის მედიცინის მუშაკები და ჯანმრთელობის სფერო. ახლა ნახეთ რა ხდება, როცა გამარჯვების პლანეტა ხდება ამ სფეროში. ამიტომ მოხდა ის, რაც მოხდა ჩვენთან, მედიცინის მუშაკებმა, პროფესიონალმა ადამიანებმა, რო ეთქვიან, აი ძველი გვარდიის წარმომადგენლებმა დროულად დაიწყეს მოქმედება, დროულად დაიწყეს დაუშვათ ეს პროცესები, რომელიც ხა ზოგიერთ შეიძლება არ მოგწონს, მაინც ხა სახში დომა და შემდგომ, თუმცა კარგი ამედია, მაგრამ ეს აუცილებელია და ეს არის ზუსტად ის, რაც იუპიტერმა გვიკარნახა, რომ საჭიროა ამ ზომების მიღება, რაც არ გააკეთა იტალიამ. არ გააკეთა შეერთებულ შტატებმა და დღეს ნახეთ რა მხელა სიკვდილიანობა იტალიას გაასწრო. უკვე სიკვდილით ინფიცირებულებზე არა მაკლაპარაკი, ინფიცირებული დიდი ხანია გაასწრო. დღეს უკვე ლამის აი სიკვდილი დღეღამეში სიკვდილიანობით უკვე შეერთებულ შტატებმა გაასწროს იტალიას. და ხდება რაღაც საოცარი რამ, რატო? იმიტომ რომ იქაც იყვნენ მედიცინის მუშაკები, რომელსაც ხმა მოიღეს, მაგრამ მთავრობამ არ დაუჭერა. აი ჩვენთან მოხდა ამ იუპიტერის ამ პოზიციიდან გამომდინარე შეხმატკბილებული ურთიერთობა მედიცინის ამ გამოცდილი მუშაკებისა და მთავრობის მხრიდან. ეს მოხდა დროულად მოხდა ეს ყველაფერი და აი ეს სწორედ გვაძლევს საშუალებას, რომ ამ პანდემიას, ასე ვთქვათ, შედარებით მსუბუქად დავეხსდა და არ გქონდეს ესეთი შედეგები, რადგან იუპიტერი მოხდა ჯანმრთელობის ზონაში, ესე იგი მედიცინის მუშაკთა მთავრობის ერთობლივი ძალისხმევის შედეგად ჩვენ გვეძლევა საშუალება, რომ ჯანმრთელობის კუთხით მეტი ადამიანი გადავარჩინოთ, განვაჯანმრთელოთ და ნაკლები კონდეს ხერფლი. აი სწორედ იუპიტერი ამის ახლა რო არ ყოფილიყო მე-6 სახლში, დაუშვათ პლუტონის პლანეტა და იგივე სატურნის რო არ ყოფილიყო, ჩვენ ხერფლიც არ გვექნებოდა საერთოდ, მაგრამ რადგან ისინი იქ მოხდნენ ორი მძიმე ბოროტი პლანეტა, ეს ცოტა გვაძლევს ხერფლის საშუალებას, მაგრამ რა შედარება, რაზეა საუბარი, შარშან შემოკარგებო ჩვეულებრივი გრიპისგან ჩვენთან 30 ადამიანი დაიღუპა. დღეს ვის ახსოვს ახლა ეს ციფრი არავის, ხო? და ამიტომ ახლა ეს რაც ჩვენ გვაქვს, ეს საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. მართალია შეიძლება ეს მაჩვენებელი გაიზარდოს, მინდა გითხრათ, მაგრამ ის რაც გაიზრდება, ეს მაინც იქნება მიზერი, ეს მაინც იქნება ძალიან ადვილი და მსუბუქი გამოსავალი აქედან გამომდინარე. უფრო მეტიც გასაგებია, რომ ეკონომიკას გაუჭირდება, აი ამასთან იყო, აი მოვლენებთან იყო დაკავშირებული, მაგრამ იუპიტერი დაგვეხმარება სხვა კუთხითაც, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ეკონომიკას გაუჭირდება, იმიტომ რომ ხა გაჩერებულია ასე თუ ისე, რასაკვირველია, სანამ ეს ყველაფერი ამუშავდება, სანამ ესე იგი ეს ხალხი დაბრუნდება სამუშაო ადგილებზე და სანამ ესე იგი მოხდება გადახდა ხელფასებისა, ამაზე რასაკვირველია რაღაც დრო გავა და ეს რასაკვირველია შექმნის ასევე დამატებით პრობლემებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ ხრივაც გვექნება ასე ვთქვათ, შედარებით უფრო ადვილად გამოვალთ ამ ხრივაც, ვიდრე ზოგიერთი ბევრი სხვა ქვეყანა ასევე. და აქ იგივე დავუშვათ ახლა ტრანში, რომელიც მოდის აი ევროკავშირიდან 183 მილიონი, ჩვენთან არის შეგროვებული უკვე 24 მილიონი და შემოვა კიდე იქნება შემოსავლები, აი ეს ძალიან დაგვეხმარება იმაში, რომ არა მარტო სამედიცინო სფერო, არა მარტო ეს პროცესი, არამედ დავეხმაროთ აქ სხვა შორის უფრო გაჭირვებულ ადამიანებსაც და მოვიყვანოთ წესრიგში, ასე ვთქვათ, შედარებით უმტკივნეულოდ ბიზნეს სფერო.
ამის საშუალებაც გვექნება. მართალია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ტკივნეული პროცესი, აქაც გვექნება რასაკვირველია სირთულეები, აქაც მოგვიწევს გამრების მოჭერა და ასე შემდგომ, მაგრამ რა შედარება ექნება ეს იმასთან, რასაც გადაიტანენ სხვა ქვეყნები და ასე ვთქვათ, რა სირთულეებით გაივლენ იმათ შორის ევროპის წამყვანი ქვეყნები. ამიტომ ჩვენ ამ ხრივაც გვექნება ძალიან დიდი პრივილეგია, იმიტომ რომ ეს სწორედ იუპიტერის ზეგავლენა, სწორედ საქართველოს პირად რუქაში მე-6 ასტროლოგიურ სახლში და 4 ქას ზოდიაქოს ნიშანში არის ძალიან დიდი ამ შემთხვევაში სიკეთე და ფაქტორი იმისა, რომ ჩვენ გაცილებით უფრო მსუბუქად გავივლით ამას და ასე ვთქვათ, მეტი გვექნება შესაძლებლობა, რომ უფრო ადვილად გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. მაგრამ რაც შეეხება ხა თვითონ პროცესს, მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ჩვენ ახლა აღვნიშნე მე ჯერ კიდევ გახსოვთ წინა კვირას, რომ 6 რიცხვიდან, უკვე 6 აპრილიდან შევედით მესამე ტალღაში. მოგხსენებათ აქ 3. ეხა მესამე ტალღა და ხა ეს ტალღები კიდე მნიშვნელოვანი ფაქტორია ცალკე და უკავშირდება რას ეს ტალღები. ეს პირველი ტალღა ეს იანვრის საწყისი შედარებით მსუბუქი, მერე იყო ყველაზე რთული და ფაქტობრივად აქ მოხდა რა. აი სწორედ იუპიტერის და პლუტონის შეერთება, სწორედ ხისკა ზოდიაქოს ნიშანში და იუპიტერი ეს პლანეტა, რომელიც აფართოებს ყველაფერს, მინდა გითხრათ, გაფართოების პლანეტა, ამიტომ როგორც კი მეორე ტალღა იყო ყველაზე რთული მძიმე. აი დაიწყო სწორედ იტალიის, საფრანგეთის, შეერთებული შტატების ეს სერიოზული პანდემიები და აი რატო გაფართოვდა ეს ეჩიანთის და თქვათ მის გარეთ გამოვიდა უცება ეს მეორე ტალღაზე მოხდა, იმიტომ რომ აქ მოხდა იუპიტერი, იქამდე იყო სატურნ-პლუტონის შეერთება, რომელმაც დაიწყო და ჩართო ეს პროცესი, მაგრამ იუპიტერი როგორც კი შეუერთდა იგივე სატურნს და პლუტონს 9 ზოდიაქოში, აქ მოხდა რა? იუპიტერი რადგან გაფართოების პლანეტა, მოხდა უკვე ამ გაფართოება, ამ პანდემიის გაფართოება უფრო ვრცელ არეალზე, მთელ სოფლიოში. და შესაბამისად, აი ეს არის ამ შემთხვევაში აფართოებს ამ პრობლემას და უფრო მეტად დიდი რაოდენობით ინფიცირებულ ადამიანებს გვაძლევს სწორედ ეს შეერთება. ამიტომ ჩვენ ესე იგი პირველი ეს შეერთება იუპიტერ-პლუტონისა იყო ეს სწორედ თებერვლის ბოლოს მარტში და ისეთი სერიოზული პრობლემები იყო იტალიასა და ესპანეთში ნახეთ თქვენ. ამასთან დაკავშირებით და მოიმატა და გაფართოვდა ეს პროცესი. ახლა ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი აუდი თქვათ ასე ზოგადად თლიანობაში მესამე ტალღა, მაგრამ ნუ იუპიტერი პლუტონის შეერთებიდან მეორე ტალღა ამ შემთხვევაში და მეორე ესეთ შეერთება, რომელიც კიდევ ერთ გაფართოებას გამოიწვევს, ამიტომ ახლა 6 რიცხვიდან ეს პროცესი გასტანს 23 აპრილის ჩათვლით და აი აქ ყველაზე რთული იქნება შემდეგი კვირა, ანუ უკვე 13-დან 23 აპრილის ჩათვლით ეს იქნება პიკი, ყველაზე დიდი პიკი, იმიტომ რომ აქ არის ზუსტად შეერთება იუპიტერ-პლუტონის, რომელიც კიდევ მეტად გააფართოებს ამ პროცესს. ამიტომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ახლა მოსალოდნელია ისევ რომ გაფართოვდეს ინფიცირებულთა რაოდენობა, სიკვდილიანობის რაოდენობა, რასაკვირველია ეს შეეხება საქართველოსაც, ჩვენთანაც მოემატებს ეს პროცესი, მაგრამ ვიმეორებ სხვებთან შედარებით და იმასთან შედარებით რაც შეიძლება მოხდარიყო, ეს არის მიზერი და მაინც ჩავთვალოთ რომ არის შედარებით უმტკივნეულო. მაგრამ ეს რომ მოიმატებს ეს კი აი ამაზე ვქონდა საუბარი და იმაზე რომ ეს და არა იმაზე რომ ეს მესამე ტალღა წალეკავს საქართველოს როგორც ზოგიერთმა დაწერა ინტერნეტში აფერი ამდაგვარი. საქართველოს მეორე იქნება შედარებით სხვებთან შედარებით ყველაზე უმტკივნეულად გამოსული ქვეყანა და რატომ მე აგიხსენეთ. მაგრამ ის რომ ეს ტალღა იქნება საკმაოდ რთული, იმიტომ რომ ამას კიდე რა ემატება? ამას ემატება ის რომ აი ახლა მერკური, გონების და ინტელექტის მმართველი პლანეტა ხვალ დატოვებს თევზების შედარებით პასიურ ნიშანს და გადავა აქტიურ ვერძის ზოდიაქოში, სადაც მას დახვდება ვინ? შავი მთვარე, მაცდუნებელი ძალა. მე-9 მოციქული სატანის და ლილითი, ეგრეთ წოდებული. ხოლო მზეც ახლა ვერძის ზოდიაქოს ნიშანში, აი ამათი ენერგიები გააძლიერებენ ვერძი, მაგხსენებათ ცოტა ესეთი არ მარტო აქტიური, არამედ ცოტა აგრესიული ნიშანია. ამიტომ იგივე პანდემია მიიღებს ცოტა აგრესიულ და უფრო ფართო მასშტაბიან ფორმას აი ამ პერიოდში, სადღაც 23 უკვე აუხშაბათიდან განსაკუთრებით იგრძნობთ ამას 23 აპრილის ჩათვლით. ამიტომ მე მინდა ხა ყველას თხოვ, მათ შორის ჩვენს მოსახლეობას კი წყინმალეთ იქცევით, შემოკარგებოთ, დიდი მადლობა ამისთვის, რომ ესეთი დისციპლინა, ორგანიზებულობა ერისა მე არ მინახავს, მინდა გითხრათ, აი ახთუანებული ვარ თითოეული ჩვენთაგანის საქციელით, იმიტომ რომ ესეთი, ასე ვთქვათ, ერთმანეთისადმი დამოკიდებულება, კულტურა, დისციპლინა, რაც მე ნახე ხა ამის გამო ხა არ ვიცი კორონავირუსს მადლობა როგორ გადაუხადო, მაგრამ ალბათ უნდა გადაუხადო, იმიტომ რომ ეს არ ყოფილიყო, მე ხო ამას ვერ დავინახავდი ჩვენ წერში და აბსოლუტურად კიდე სხვანაირი მეგონა ჩვენი თავი, გვეგონა ძალიან უპასუხისმგებლო და არაორგანიზებული ერი და თურმე როგორი აღმოჩნდა
ეს იყო ჩემთვის მინდა გითხრათ აღმოჩენა, ძალიან სასიამოვნო აღმოჩენა და იმედია რომ ამას კიდევ განვავითარებ ჩვენ და კიდევ უფრო უკეთესები გავხდებით შემდგომ. ყოველ შემთხვევაში ის რომ ძველებურად ვერ იცხოვრობთ, ეს ჩვენ ვიცით და ბევრი რამ რომ შეიცვლება და უკეთესობისკენ და მეტი კეთილშობილება შემოვა, ამაშიც ეჭვი არ შეგეპაროთ, იმიტომ რომ მეოთხე განზომილებაში გონის და სულის გადასვლა ეს აუცილებლად ნიშნავს ცოტა უფრო მაღალ დონეზე ასვლას. ეს თან მოხდება, ეს არ მოხდება ახლა უცებ ერთ დღეში და ერთ კვირაში, არა. ეს პროცესი ცოტა ხანგრძლივია, უბრალოდ ის ჩაერთო უკვე დაიწყო და ამიტომ მთელი წლის განმავლობაში ჩვენ ვიგრძნობთ ამ პროცესებს და ნელ-ნელა უკვე ვიგრძნობთ რომ ცოტა სხვანაირი დამოკიდებულება აქვს. სხვანაირად ვაფასებთ ერთმანეთს, სხვანაირად ვაფასებთ სიცოცხლეს, თითოეულ წუთს ჩვენი ცხოვრების რასაც აქამდე ცოტა შეუფასებელი ასე ვთქვათ დამოკიდებულება ჰქონდა ამის მიმართ. ახლა აბსოლუტურად სხვა განწყობა იქნება და სხვა დამოკიდებულება იქნება. იგივე სხვანაირად დავაფასებთ ჩვენს ტრადიციებს და უშუალოდ იგივე რომის ადრე ხოც სუფრის დონეზე იყო და უშუალოდ ვიზახდით გაუმარჯოს და სინამდვილეში იმ ტრადიციების სიღრმეში არავინ არ წდებოდა. ახლა ნახეთ თქვენ და სხვანაირი დამოკიდებულება იქნება, სხვანაირი დაფასება ყოველივე ამისა. აი კორონავირუსი ამ მხრივ ალბათ უფრო მიუხედავად პრობლემებისა, რომელიც მან მოგიტანა, თავის დადებით ელემენტსაც შემოიტანს, იმიტომ რომ ინიანის პრინციპს დიაგრამას თუ გავიხსენებთ, ჩინურს მოგიხსენებათ, ყველა იქ თეთრ ზოლში არის შავი წერტილი, შავ ზოლში თეთრი წერტილი, ანუ ყველა ცუჩი თავის კარგია. აი ამ შემთხვევაში აი ეს მომენტია ალბათ აქ გასათვალისწინებელი და მოდით აღვნიშნოთ რომ აი ჩვენ გვაქვს ესე იგი ახლა მესამე ტალღა, ეგრეთ წოდებული მთლიანად, ხოლო იუპიტერთან და პლუტონის შეერთებასთან მეორე მათი შეერთება, რომელიც იწვევს ასეთ გაფართოებას. და ეს ითხოვს რასაკვირველია, ცოტა მეტ ყურადღებას სიფრთხილეს ახლა განსაკუთრებით მთლიანობაში ეს პროცესი გასტანს, მე ვფიქრობ ესე რომ დაახლოებით 5 მაისამდე მაინც გასტანს. მაგრამ მე ისიც იმის იმედიც მაქვს ძალიან დიდი რომ აი სადღაც 23-ში ჩვენ გვაქვს 23 აპრილს ახალმთვარეობა ცოტა გაამძაფრებს სიტუაციას და სადღაც უკვე 25-ის შემდგომ აპრილის ბოლოსკენ ეს პროცესი ნელ-ნელა დაიწყებს ჩაქრობას და უკვე 5 მაისისთვისაც ეს ჩაქრობის პროცესი კიდევ უფრო მეტად გამახვილდება. ანუ აქ მოდით ესე ვთქვათ რომ მე ველოდები რომ სადღაც მაისში უკვე ნელ-ნელა ეს პროცესი ჩაქრობის საკმაოდ სერიოზულ დონეს მიიღებს და უკვე მაისის ბოლოსკენ მე მგონია რომ მთავრობა შეძლებს გარკვეული ასე ვთქვათ რეგულაციის შეცვლას, ზოგიერთმა შეიძლება დაუშვათ იქ ორგანიზაციამ უფრო მეტად დაეწყოს უკვე აქედან მუშაობა. ამიტომ მე ვფიქრობ რომ სადღაც მაისში იქნება ამ მხრივ გადამწყვეტი და მაისში უკვე სასიკეთოდ ცვლილებები დაეწყება, იმიტომ რომ პირველი უკვე შემცირება ამისი იქნება აპრილის ბოლოს დაახლოებით 5 მაისისთვის დაეწყება კლება ნელ-ნელა. იმიტომ რომ იუპიტერი და პლუტონი დაშორდებიან უკვე ერთმანეთს ამ დროისთვის და აი ეს გაფართოების პროცესი აქ დაიწყებს შეწყვეტას პანდემიისა. უკვე 5 მაისიდან აი ეს კლება უკვე მოგცემს საშუალებას რომ მაისის დანარჩენ პერიოდში უკვე რაღაც რეგულაციების შეცვალა და ცხოვრებისული წესით ცოტა შეიძლება ცოტა შემსუბუქდება. შემსუბუქების პერიოდი მაინც ჩვენ გვაქვს მაისში. შემდგომ მინდა გითხრათ რომ ივნისი ასკოლია პანდემიის კუთხით ცოტა შეამცირებს დაწოლას და ამ მხრივ უფრო მეტად ამოვისუნთქავთ, მაგრამ ივნის თავისი დატვირთვა აქვს სხვა ასტროლოგიური 3 უბრალოდ 2 ზის და მთვარის დაბნელება გვაქვს და მესამე 5 ივლისს გვაქვს კიდე. ამიტომ შესაბამისად აღნიშნოთ რომ ივნისი იქნება ცოტა ფრთხილი სხვა კუთხით, ენერგეტიკული კუთხით, ჯანმრთელობის კუთხით და ასე შემდგომ, იმიტომ რომ დაბნელებები მოგიხსენებათ ძალიან მძიმე პერიოდია, მაგრამ სამაგიეროდ 5 ივლისს უკვე მთლიანობაში პანდემია უნდა შეჩერდეს. ნუ ყოველ შემთხვევაში იქნება შეიძლება პატარა რაღაც შემთხვევები სხვა ქვეყნებში კიდე, მაგრამ მთლიანობაში 5 ივლისი უნდა იყოს ბოლო ეტაპი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ დაიწყო ზუსტად ეს პროცესი კორონავირუსის მზის და მთვარის დაბნელებებს შორის 25 დეკემბრიდან 10 იანვრამდე აქ ჩაერთო ეს პროცესი და როგორც ასტროლოგია გვასწავლის, აუცილებლად იგი უნდა დასრულდეს შემდგომ მზის და მთვარის დაბნელებებზე. აი სწორედ შემდგომი დაბნელებები ჩვენ გველოდება ივნისში და შემდგომ თავდება ივლისის 5 რიცხვში. ამიტომ მე მიმაჩნია რომ ეს პანდემია დასრულდება 5 ივლისს საბოლოო ჯამში მთლიანად უკვე სოფლიო მასშტაბით მათ შორის, მაგრამ საქართველოში მათ შორის და ბევრ სხვა ქვეყანაში მეორე სადღაც უკვე 5 მაისიდან ჩვენ ვიგრძნობთ თანდათან რომ ეს მესამე ტალღაც უკვე შესუსტების დონეზე გადადის და მაისის დარჩენ პერიოდში უკვე განსაკუთრებით მეორე ნახევარში უკვე ჩვენ შევძლებ მე მგონი ცოტა ამოსუნთქვას და უფრო სხვა ცხოვრებისულ რეჟიმზე გადასვლას და რაღაცების ამუშავებას. ეს დაახლოებით ასეთი ასტროლოგიური
ტენდენციებია, რომელსაც მე ვხედავ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბოლომდე წელს მაინც რო ვთქვათ, რომ კორონავირუსს თლიანად მოვერევით არა, მაგრამ შეიძლება ესე ვთქვათ, მაისში შეიძლება გარკვეული ეხლა კეთდება პრეპარატი და სხვაშორის ეს პრეპარატი უფრო მეტია შანსი რომ მაისში იყოს მზად და პრეპარატის საგრძნობად შეამსუბუქებს არა ვაქცინა ხას უსვამს პრეპარატი მაგრამ ის საგრძნობად შეამცირებს დაავადებათა რაოდენობას და უფრო ადვილად გახდება განკურნებადი ეს დაავადება ამიტომ მაისში უკვე შემსუბუქება ამ კუთხითაც არის მოსალოდნელი რომ იყოს რაიმე სახის დაავადება უკვე პრეპარატი გვექნება ხოლო წლის მეორე ნახევარში უფრო მოსალოდნელი ვაქცინა რომ ვიპოვოთ ამისა, თუმცა ეს ცოტა ესეთ ხანგრძლივი პროცესია მაინც და კიდე კიდევ ერთი რამ რომ წლის მეორე ნახევარში მართლაც ცოტა მეტი სიფრთხილე. აუცილებლობა ამისი არ არის, მაგრამ ტენდენცია არის, რატო? იმიტომ რომ ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში კიდე ერთი ბოლო შეხვედრა მოხდება, შეერთება იუპიტერისა პლუტონთან. ეს იქნება მათი მესამე, ასე ვთქვათ, შეერთება და ეს პროცესი რას ნიშნავს, თქვენ უკვე იცით? ეს ისევ შეიძლება აქ ისევ იფეთქოს ზოგიერთ ქვეყანაში და ცოტა გაფართოვდეს. მოგწეს ისევ ინფიცირების გაფართოება. არა იმ დონეზე, როგორც ეს იყო აქამდე, ამ დონეზე არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამან შეიძლება საგრძნობად შეაშინოს საზოგადოება და გარკვეულწილად გამოიწვევს ასევე ზოგიერთ ქვეყნებში მსხვერპლი. აი ეს ტენდენციები სადღაც ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის ზონაში არის ასევე მოსალოდნელი და ამ პროცესებთან იქნება ისევ ეს დაკავშირებული. და ნუ ახლა მოვიტანხმოთ რომ ჩვენ გადაცემას გავაგრძელებთ ცოტა ხანში, ვიტყვი ახლა მოგვისტრო სარეკლამო ჭრილმა, ჩვენ ახლა გავალთ რეკლამას და შემდგომ გავაგრძელებთ უკვე ჩვენ საუბარს. ჩვენს ეთერშია რეკლამა. ჩვენ ეთერში ვართ, ტელეკომპანია Kavkasia პროგრამა ჰოროსკოპი, მეტელწამყვანი მიხეილ ცაგარელი, საუბრობთ ისევ კორონავირუსის საკითხებზე, უკვე ასტროლოგიური ხედვებით და ასე შემდგომ. და უბრალოდ სკოლის ამასთან დაკავშირებით, ესე იგი მე მინდა აღნიშნო, ესე იგი რატო აქცენტი რატო გავაკეთე ჩვენი საუბრიდან, იგივე მაისის თვეზე განსაკუთრებით, ნუ იმიტომ რომ მოდით ასე ვთქვათ, 16 მაისს ხდება ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, თეთრი მთვარე ეწოდებული სელენა, მფარველი ანგელოზი. აქ გადაინაცვლებს სასტორი ზოდიაქოში, იგი ამჯერად და გადაინაცვლებს სასტორიდან სწორედ მორიელი ზოდიაქოს ნიშანში. ეხლა რა მნიშვნელობა აქვს ამას? მოგეხსენებათ, თავიდან გქონდა ჩვენ საუბარი ამის შესახებ, თუ რა გამოიწვია საერთოდ კორონავირუსი ასტროლოგიური კუთხით. ორი ძირითადი პლანეტის ადგილმდებარეობამ და პოზიციებმა და ზეგავლენამ ეს არის ნეპტუნი და პლუტონი. მოგეხსენებათ, ნეპტუნი ეს არის მმართველი თევზების ზოდიაქოს ნიშნისა და მაშინ როცა კორონავირუსი წარმოიშვა და დაიწყო ეს პანდემიის ასე ვთქვათ აბობოქრება, მაშინ შემთვარე მასწავლებელი ძალა, სატანური ძალა გადიოდა სწორედ თევზების ზოდიაქოს და გადიოდა ნეპტუნის ზონას, რომელსაც მართავს ნეპტუნი მართავს სწორედ თევზების ზოდიაქოს, მისი მმართველია. ეს ერთი ფაქტორი, რომელსაც ასე ვთქვათ გამოიწვია ამის გავრცელება და აფეთქება, მეორე ფაქტორი პლუტონი. ეს არის ასევე სეროზული, ასე ვთქვათ, დამანგრეველი და ინფექციური დამანგრეველი ენერგიების მმართველი, რომელიც იმ მომენტში იმყოფებოდა თხის ქაში და მის გვერდით მოხდა მეორე შეერთება მოხდა პლანეტა სატურნთან. ანუ ორი ბოროტი პლანეტა, ფაქტობრივად სატურნიც და მათ თავისი პოზიტიური მხარეებიც აქვს, მაგრამ ძირითადად მაინც ბოროტი ელემენტები ბევრია მათში და მოხდა ამ ორი ბოროტი პლანეტის ერთად შეერთება. თან ეს მოხდა ზუსტად უხანის თავზე, აი ქალაქ უხანის თავზე, სადაც დაიწყო ეს პროცესი. აი ამ პროცესებმა ჩართეს ეს მექანიზმი. და პლუტონი მოგეხსენებათ არის თუ ნეპტუნი არის თევზების ზოდიაქოს ნიშნის მმართველი, პლუტონი არის სწორედ მორიელი ზოდიაქოს ნიშნის მმართველი. მაგიდან გამომდინარე, თეთრი მთვარის მფარველი ანგელოზის გადასვლა უკვე 16 მაისიდან სწორედ მორიელი ზოდიაქოში, ანუ ფაქტობრივად პლანეტა პლუტონის ზონაში უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს გაცილებით შეარბილებს და დაასუსტებს უკვე ყველა სახის ამ სახის ინფექციურ დაავადებებს და ამდაგვარ პრობლემებს, ამიტომ მე მაინც მემაჩნია, რომ მაისი იქნება გარდამტეხი, მაისში დაიწყება უკვე ნელ-ნელა შემცირება ამ პროცესებისა და ნელ-ნელა ასე ვთქვათ, ამ ადამიანები დაიწყებთ ამოსუნთქვას და ნელ-ნელა ქვეყნები ასე ვთქვათ დაიწყებენ რო იტყვიან ცოტა წესრიგში მოყვანა საკუთარი თავისა, საკუთარი ეკონომიკის ამუშავების პროცესის დადგება, მაგრამ მეორე ადვილი არ იქნება ეს რატო და კიდე რატო, არა იმიტომ რომ დავუშვათ არ მუშაობდით ამდენი ხანი და ამას კიდე ცალკე ამ პროცესს სჭირდება ესე ჩართვა და ამას დრო უნდა, არამედ იმიტომ რომ ივნისში როცა უკვე ამოსუნთქვის მომენტი გვაქვს, აქ კიდე იქნება რაღაც კერები, რას ქვია, მაგრამ შედარება არა იმასთან, რაც ახლა არის.
ამასთან ერთად ჩვენ აქ ივნისის და ივლისის 5-მდე კიდევ მზის და მთვარის დამნელებებია, რომელიც ტრადიციულად ისე ძიმე გადასატანია და როგორც ჯანმრთელობას ცუდად მოქმედებენ, ასე ქვეყნებზე და ურთიერთობებს და შემდგომ. ამიტომ ეს პროცესები ცოტა დაამძიმებს და გაართულებს ამ სიტუაციას, მაგრამ ასია თუ ისე რაც თორეა პანდემიისგან უკვე ნელ-ნელა თავის დახსნის პროცესში ჩაერთვებით, აი მაისში განსაკუთრებით უკვე 16 მაისიდან და კიდევ ერთი თარიღია ძალიან მნიშვნელოვანი 5 მაისი და რასთან არის ახლა ეს დაკავშირებით. სხვა შორის საოცარი ეზოთერული მეცნიერება, ასტროლოგია და არაერთხელ წმუნდები მე ამაში მინდა გითხრათ, თუმცა სკოლამ მთელი ცხოვრება შეიძლება ისწავლო და მაინც კიდევ ბოლომდე ვერ ჩავწვდე მის სიღრმეებს და მნიშვნელობებს. აი ხა წარმოგიდგენთ რა საინტერესო მომავალი 2018 წელს ეგრეთ წოდებული კარმული აღმოვალი კვანძი გადავიდა კერჩხების ზოდიაქოში, ლომიდან გადავიდა კერჩხებში და ნუ ამან გვამსწორდა რომ ახლოესი დავუშვათ იქ 2 წლის განმავლობაში მთავარი პრიორიტეტი საზოგადოებისთვის იქნებოდა ამ შემთხვევაში სამშობლო, იმიტომ რომ კერჩხები არის სამშობლო, კერჩხები არის ოჯახი, კერჩხები არის ეროვნული ასე ვთქვათ ინსტიტუტები და ფასეულობები და ასე შემდგომ და მაშინ ძალიან ფრთხილად ხა როგორია ხა უთხრა ადამიანს რომელიც დაუშვათ წასული ამერიკაში ან იტალიაში ან სადღაც და იქ აწყობილი აქვს თავისი ბიზნესი, აწყობილი აქვს ცხოვრება და ბედნიერად გზნობს თავს. როგორ გინდა ხა უთხრა ამ ადამიანს რომ თირა კოსმიური მისია ჩვენ გვაქვს ამ პერიოდში თუნდაც ეს 2 წლის განმავლობაში უკვე სამშობლოში ჩამოსვლა, მის სამსახურში ჩადგომა და ასე ვთქვათ სამშობლოს ადაწესების პატივისცემა, ტრადიციების პატივისცემა და ასე შემდგომ. ნუ ხა ტრადიციულად ეს დროს გეტყვის რომ თავი დამანებიან რაღაცა შეიძლება სხვაგან გაგიშვას რო ეტყვიან, ხო? ამიტომ ცოტა რთულია ასე დროს ხა მიმართვან როგორ ძალიან ფრთხილი. ამიტომ მე ძალიან ფრთხილად ეს მე აღვნიშნე რომ ზოგადად არის მოდის დრო, როდესაც სამშობლოსადმი მიდრეკილება, სამშობლოს პატრიოტიზმი, სამშობლოში ყოფნა, მის ადაწესებში, ტრადიციებში ჩადგომა და ერთობლივი დგომა ერისა სამშობლოში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება 2 წლის განმავლობაში. ნუ მაგრამ ეს აღვნიშნე რომ ჩვეულებრივად მედის ცხოვრება გრძელდება, ხო? ეხლა ნახეთ რა საინტერესო მოვლენა ხდება, ხო? აი ახლა 5 მაისს უკვე აღმოვალი კარმული კვანძი გადადის ტყუპების ზოდიაქოში. ანუ ტოვებს კერჩხების სამშობლო ზონას. რას ნიშნავს? ნახეთ რა ხდება. ყველა ჩამოდის სამშობლოში. ვინც კი არის უცხოეთში, ხა ემიგრანტები ხა აბსოლუტურად ყველა არა, მაგრამ რაოხელა რაოდენობა. ჩამოყავს მაინც ამ კარმულ კვანძს, სანამ იგი გადავა ტყუპების ზოდიაქოში, მაინც ჩამოყავს ეს ხალხი, რომ ეს პანდემიის და რთული სიტუაციების პერიოდი ერთად გავიაროთ. ერთმანეთის თანადგომაში და ასე შემდგომ. ესეთ პროცესი ძალიან საინტერესოა, მაგრამ 5 მაისს უკვე მოხდება რა? აღმოვალი კარმული კვანძის, რომელიც თქვენ ადამიანთა და საერთოდ ქვეყნის კოსმიურ მისიას წარმოადგენს, გადაინაცვლებს ტყუპების ზოდიაქოში. აი კიდევ ერთი ნიშანი იმისა კოსმოსიდან, რომ რაღაც უკვე დაიწყება სასკეთო ცვლილებები მაისში. იმიტომ რომ ტყუპები მოგეხსენებათ ეს კომუნიკაციის ნიშანია, ეს მოგზაურობის ნიშანია, ეს უკვე მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღების ნიშანია. თუ დავუშვათ კერჩხები უფრო ჩაკეტილია და სამშობლო ზონას მიანიშნებს, ტყუპები გაცილებით უფრო აქტიური, უფრო თავისუფალია, უფრო ასე ვთქვათ საზღვრებს ხსნის, უფრო კონტაქტურია და აი აქედან უკვე 5 მაისიდან თანდათან სამყარო უკვე დაიწყებს საზღვრების გახსნას, თანდათან დაიწყება ისევ განვითარება კომუნიკაციებისა, ისევ ურთიერთობა მიიღებს უფრო ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, ეს უცებ არ ხდება ხა 5-ში არ მოხდება ზუსტად. 5-დან იწყება ჩერთვება ეს პროცესი, მაგრამ ყველა პროცესი მაგასთანავე ინერციული დრო აქვს, ხო, სანამ ის დაიქოქება, რა ვიტყვიან. მაგრამ 5-ში უკვე იწყება. ამიტომ ამბობ, რომ მაისი არის გადამწყვეტი და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჯერ 16 მაისს ფარველი ანგელოზი გადადის მორიელში და თქვენ იცით რას ნიშნავს. რადიკალურად შეიცვლება უკვე პოზიცია და დასუსტება. სწორედ ეს პანდემია და აქედან უკვე ნელ-ნელა ამოვისუნთქავთ. და 5 მაისს კიდევ უკვე იწყება ცვლილებები იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე მოდის დრო კომუნიკაციების გახსნისა, თან უფრო მგზავრობისა, მოგზაურობის და შემდგომ, ამიტომ მაისი ამ ხრივ არის გადამწყვეტი ასტროლოგიური კუთხით, აქ მოხდება ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები და ამასაც სასიკეთო ელფერი მიეცემა, ამიტომ ვამბობ, რომ ახლა მთავარია ხა ჩვენ აი ეს პერიოდი გავიაროთ ძალიან ფრთხილად, უკვე ახლა 6-დან დაიწყო ეს პროცესი ჩაერთო და განსაკუთრებით ყველაზე დიდ პიკს მიაღწევს ახლა 3-დან 23-ის, მოდით ვიხდით 13-დან 23 აპრილის ჩათვლით. აი ეს არის ყველაზე პიკური სიტუაცია. მერე ნელ-ნელა დაიწყებს შესუსტებას და უკვე ჩვენ 5-ისკენ ვიგრძნობთ 5 მაისისკენ, რომ უკვე შესუსტება თვალშისაცემი ხდება და 16 მაისს, როცა ფარველი ანგელოზი გადავა მორიელის ზოდიაქოში, აქედან უკვე აშკარად დავინახავთ, რომ ეს პროცესი იმდენად უკვე შესუსტებულია, რომ აქ შეიძლება უკვე ნელ-ნელა ამოვისუნთქოთ, ნელ-ნელა რაღაცები ავამუშაოთ, ნელ-ნელა უკვე კონტაქტებზე გადავიდეთ, გარკვეული რასკვლელია პრევენციის გამოყენებით, თუმცა არა ისეთი, როგორც ახლა გვაქვს. ამიტომ ნელ-ნელა უკვე ამოვისუნთქავთ
აი ამ პერიოდიდან. აი ეს ტენდენცია გველდება წინ. და მინდა გითხრათ, რომ ეხლა ისიც საინტერესოა პლანეტა სატურნის პოზიცია, იმიტომ რომ სატურნი მოგეხსენებათ, ეს არის მუხრუჭი პლანეტა. და სატურნი გადავიდა, აი როგორც კი ეს მთელი ამბები დაიწყო უკვე მარტიდან, მე ტალღა რომ იყო ძალიან ძლიერი მეორე, ასე ვთქვათ, პანდემიის, სატურნი ამ დროს გადავიდა ყველას თავისუფლების მოყვარე ნიშანში, როგორც არის მერწყული. და იქ იქნება 2 ივლისამდე. ეხლა ნახეთ რა საინტერესო მომენტია, ესე იგი სატურნის გადასვლა თავისუფლების მოყვარე ნიშანში ნიშნავს იმას, რომ ის ამ პერიოდში გარკვეულწილად ვიკეტავს თავისუფლებას. ნუ რასაც ჩვენ ხედავთ, ხო, სახლში ვართ და რაც ვთქვათ, გარკვეულწილად ვემორჩილებით იმ წესებს, რომელიც აქ მიღებული, ანუ მეტნაკლებად ჩვენ თავისუფლება შეზღუდულია. აი სატურნის საინტერესო გამოვლენებაა და აი 2 ივლისს ეს თქვენი ვთქვათ, თავისუფლების შეზღუდვა მთლიანად მოიხსნება, იმიტომ რომ სატურნი დაბრუნდება უკან თხეცქაში. და მოხსნის ამ თავისუფლების, ასე ვთქვათ, პრობლემურ კრიტერიუმს. ამიტომ მოდით ეს ვთქვათ, ახლა რომ არაგერიოთ იმედია, არაგერივად ყველაზე რთული პერიოდი ჩვენ ეხლა გვაქვს, აი სადღაც აპრილის ბოლომდე დაახლოებით, ნუ მაქსიმუმ 5 მაისამდე, 5 მაისს უკვე ნელ-ნელა დაიწყება საკომუნიკაციო და ვთქვათ, ურთიერთობების სისტემის ნელ-ნელა გახსნა, იმიტომ რომ ჯგუფებში გადადის ყმარმული კვანძი, 16-დან უკვე პანდემია აშკარად იქნება უკვე დამარცხებული და დაიწყებს რადიკალურ შესუსტებას, რომ ფარველი ანგელოზი გადადის მორიელის ზოდიაქოში, აქედან და უკვე დავიწყებთ ამოსუნ თქواس, მოდით ასე ვთქვათ, 16 მაისიდან და ნუ მერე უკვე საბოლოოდ მოგვეხსნება ყველანაირი შეზღუდვა ჩვენს თავისუფლებაზე და ყველანაირი ეს პანდემია დასრულდება რეალურად 2-დან 5 ივლისამდე. აი ამ ზონაში როცა იქნება სატურნის დაბრუნება თხისქაში და თან 5-ში ჩვენ გვაქვს, ესე იგი, მზის დაბნელება და აი ეს მთლიანად დაასრულებს აი ამ პანდემიურ მომენტებს. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ესე იგი მაინც ყურადღებით ვიყოთ ოქტომბრის ბოლოს, ნოემბერში. აქაც შეიძლება იუპიტერის და პლუტონის კიდევ ერთი შეერთება მოხდეს და ამას შეიძლება ცოტა გააღვივოს რაღაც ტენდენციები. თუმცა მთლიანობაში მინდა გითხრათ, მთელი ეს წელი იუპიტერი, რადგან მე-6 სახლშია, საქართველოს მე-6 სახლშია, ჯანმრთელობის სახლში, საქართველოს ეს ყველაზე ნაკლებად შეეხება და საქართველოს იქნება ყველაზე, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი, როგორ გითხრათ, ერთ-ერთი ალბათ წამყვანი ქვეყანა, რომელთაც იქნებიან აქტუალურები არა მარტო ევროპელები, არამედ ბევრი სხვა ქვეყნების წარმომადგენლები, რასაც ჩვენ უკვე ხედავთ და ეს კიდე მომავალში კიდე გველისეს აღიარება. ეს სწორედ ამ პროცესთან იქნება დაკავშირებული. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, ხა მე კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს ეკონომისტებს, ფინანსისტებს, ბანკირებს მივმართო, კიდევ ერთხელ ვთხოვო, რომ შარშან მათ ეს არ გაითვალისწინეს და არ მეაქცეს ამას ყურადღება მაინდა-მაინც დიდი, რომ შარშან პატრა გამოცდა მოგვიწყო ჩვენ პლანეტა ურანი მოგეხსენებათ არის რეფორმების მართველი პლანეტა და მოულოდნელობების მართველი პლანეტა. ურანი არის სოციუმის პლანეტა, საზოგადოებრივი პლანეტა, მოდი ასე ვთქვა და მეგობრობის მართველი პლანეტა. ურანი შევიდა ცოტა ხნით კუროს ზოდიაქოს ნიშანში. მე ჯერ კიდევ შარშანდელ ამბავს გეუბნებით ერთი პერიოდი და ამით მე მაშინ ამოვიშვით, რომ ტესტური სისტემა ჩაერთო ჩვენ ეკონომისტებისთვის, ფინანსისტებისთვის და ვთქვათ, საბანკო სისტემისთვის, მაგრამ მაშინ ამას ყურადღება არ მიაქცევ, რომ ვინც უყურებდა ჩვენ გადაცემას, ახლა მათ გაახსენდებათ ეს მომენტი. მე მაშინ საგანგებოდ ახსენე და მათ ვთხოვე, რომ რადიკალურად დაიწყეთ ახლა რეფორმები და ცვლილებები თქვენ საბანკო სისტემაში, ეკონომიკის სფეროში, საფინანსო სფეროში, რაში მდგომარეობს ეს ცვლილებები? ანუ ურანი გვეუბნება, იგი შევიდა კუროს ზოდიაქოში, ხო, ცოტა ხნით, რამდენიმე თვით. კურო ეს არის საბანკო ეკონომიკური ფინანსური სფერო ნებისმიერი ქვეყნისა. რადგან ის შევიდა და სოციუმის პლანეტა ის პირდაპირ ამით მიგვანიშნებს, რომ ბანკირებო, ეკონომისტებო, ფინანსისტებო დაიწყეთ მუშაობა სოციუმზე. ანუ გადაერთეთ, თქვენ უნდა დაიწყოთ შესვლა თქვენი მსოფლმხედველობისა. თქვენ უნდა გადაერთოთ უკვე ცოტა სხვა დამოკიდებულებაზე, და არა ისე როგორც აქამდე იყო, რომ ატყევებდით ხალხს და ეს ყველამ ვიცით, ხო, პრინციპში. არა, პირიქით, ეხლა უნდა აი ეს იყო ტესტი ზუსტად ამისთვის, რომ თქვენ უნდა უკვე ისეთი კანონები მიგეღოთ, ისეთი ზომები. ეხლა ხო მიხვდით ამ დონემდე, ხო ხდება გადავადება, ხდება ეგ რაღაცეების დაუშვათ კომუნალურობის გადახდა მთავრობის მიერ და ასე შემდგომ, ხო? მაინც კორონავირუსი იყო ამისთვის საჭირო, მაგრამ კორონავირუსმა უბრალოდ გაიძულათ, იმიტომ რომ როცა ტესტი მოვიდა, ვერც მთავრობა ვერ მიხვდა ამას და ვერც ბანკირები. თუმცა მე აქედან რაც შემეძლო ამბობდი, მაგრამ ახლა ისინი მე არ მისმენან, იმიტომ რომ
მე მისმენენ ისეთი ადამიანები, ვისაც შესაბამისი გონი აქვს, ან შესაბამისი გაჭირვება. მინდა გითხრა და აინტერესებს, მაგრამ ვინც კარგად არის, ვინც კარგად გზნობს თავს, პრეზიდენტთან დაწყებული და დარჩენები დამთავრებული, ისინი მე არ მისმენენ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არაფერი არ აკლიათ იმა და ხა რატო უნდა მოусმინოს სხვას, ეს ადამიანის ფსიქოლოგიის ელემენტია ელემენტარული, ხო? სამწუხაროდ. ხო, ამიტომ ეს ტესტური სისტემა ვერ გაიარა, ვერც სოფლიომ, ვერც ჩვენ განსაკუთრებით და გავატარეთ. დაბრუნდა მე ის ვერტში ურანი და ახლა უკვე წელს უკვე საბოლოოდ რო გადმოვიდა კურო ზოდიაქოს ნიშანში და ისევ ამ საბანკო ეკონომიკურ სისტემას დაერია უკვე კორონავირუსის მეშვეობით. ახლა შეაფუცხუნა ბანკირები, შეაფუცხუნა მთავრობა და აიძულა უკვე რომ მათ დაეწყონ მუშაობა სოციუმს. უკვე დაეწყო შეგროვება ფონდების და დახმარების და იმის და ამის და ასე შემდგომ და აგერ ბატონო. თქვენ ახლა ნახავთ, ურანი ხანს იქნება ამ ზონაში, კიდე 6 წელი იქნება კუროს ზონაში. ეს ნიშნავს იმას, რომ საბანკო ეკონომიკური საფინანსო არანახული რეფორმების წინაშე დადგება მთელი მსოფლიო და არა მარტო საქართველო. და თქვენ ნახავთ, აქ უკვე დაიწყება სერიოზული მუშაობა სოციუმზე. ამიტომ ამბობ კიდევ ერთხელ ძველებურად ვეღარ ვიცხოვრებთ, როგორც ცხოვრობდით აქამდე, რომ მთავრობა და დაუშვათ იგივე საბანკო სისტემა იყო მთლიანად ორიენტირებული პირობში საკუთარ კეთილდღეობაზე და მე რაღაც საზოგადოება მეორე ხარისხოვანი იყო. ეხლა ბოდიში, ეხლა საზოგადოების ინტერესები წამოიწევენ წინაპანზე და თქვენ ამას ნახავთ შემდეგი წლების განმავლობაში. აი კორონავირუსი უბრალოდ აიძულა, იმიტომ როცა ერთხელ გეუბნება კოსმოსი, მეორედ, მესამედ გისიგნალებს და რეაქცია არა გაქვს, მე უკვე გბუთქავს, რო იტყვიან და ბუთქა ამ სისტემა ბუთქა და შესაბამისად ისეთი აღარ იქნება, როგორც იყო და მე მგონი იქნება სასიკეთო, გაცილებით უკეთესი თითოეული ჩვენთაგანისთვის და მთლიანობაში გადავა სოციუმის, ასე ვთქვათ, სამსახურში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა კიდევ მინდა ესე იგი რამდენიმე მნიშვნელოვანი მოვლენა შევეხო. პირველი ესე იგი ჩემო კარგება მინდა ყველას ვთხოვოთ, ესე იგი საზოგადოებას მიმართავ პირველში და რაც კალის შესაბამის ორგანოებს, მაგრამ ორგანოების იმედი ნაკლებად მაქვს. უბრალოდ საზოგადოებას მიმართავ, იმიტომ რომ აქტიურობა საზოგადოების ახლა ძალიან გადამწყვეტია საქართველოსთვის მათ შორის, მინდა გითხრათ. და კიდევ ერთხელ ესე იგი უბრუნდები იმას გახსოვთ ჩვენ, რამდენიმე გადაცემის წინ ჩვენ ამ გქონდა ამაზე საუბარი, როცა მე ბიოლოგიურ, ასტროლოგიურ და ვთქვათ ეზოთერულ არხზე გესაუბრეთ, შეგიძლიათ დავუშვათ ეს გადაცემაც იპოვოთ. კორონავირუსისა საიდან წარმოიქმნა, რატო წარმოიქმნა, რომ ეს არის წმენდის პროცესი, რომ ეს არის მეოთხე განზომილებაში გადასვლის პროცესი ადამიანის გონებისა და ამიტომ ხდება ამდენი მსხვერპლი და ასე შემდგომ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული კოსმიკური პროცესი. ამასთან დაკავშირებით გახსოვთ მაშინ, რომ მე აღვნიშნე საგანგებოდ, რომ მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება 5G სისტემას. ისევ მივადექით სიხშირეებს. ანუ რაზეა საუბარი? მოგეხსენებათ ახლა ნებისმიერ თანამედროვე ტექნოლოგიას აქვს თავისი სიხშირეები, იგივე კომპიუტერულ ტექნოლოგიებს, იგივე დავუშვათ ინტერნეტ სფერო და ასე შემდგომ დღესდღეობით ეს უკვე მუშაობს გარკვეულ სიხშირეებზე და ნუ ეს სიხშირეები რაც უფრო ასე ვთქვათ თანამედროვეა, ამ შემთხვევაში იყო 3G, იყო 4G და ასე შემდგომ, ახლა 4G სისტემებია უკვე განსაკუთრებით ესეთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ ინტერნეტიც უკეთესად მუშაობს, დავუშვათ ხარისხით უკეთესია და ასე შემდგომ. ეს ყველაფერი ყველა იზიდავს განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობას, აუმჯობესებს თანამედროვე ტექნოლოგიებს, კი ბატონო ეს გასაგებია, მაგრამ 5G სისტემის ტესტირება მოხდა, მოგეხსენებათ თქვენ შარშან დაიწყო ეს ტესტირებები და აი ეს ტესტირების სისტემები სადაც დაიდგა, აი ეს ქვეყნები ყველაზე მეტად დაზარალდა. ესე იგი 12 სადგური დაიდგა უხანში, სადაც ეს ტესტური სისტემა და სიხშირე გაუშვეს 5G-ს, ანუ რომელიც უნდა ყოფილიყო ძალიან კარგი იყოს სხვადასხვა მინდა გითხრათ ტექნოლოგიური კუთხით და ინტერნეტის კუთხით. იგივე გაუშვეს დავუშვათ ლომბარდიაში იყო დადგმული, ასევე იტალიაში, საფრანგეთში, შეერთებულ შტატებში, ნიუ-იორკში უპირველეს სკოლისა, იქ საკმაოდ ბევრი სადგურები იყო. ტესტური პრინციპით, მაგრამ უკვე დაიწყეს ამი დარგვა და გახსოვთ რომ იყო საპროტესტო გამოსვლები. აი რატო მაშინ ვერ გავიგეთ. ეხლა მე მგონი უფრო გავიგებ და რა შეეს საქმე. ესე კიდევ ერთხელ მიმართავ სათანადო ორგანოებს, მით უმეტეს საქართველოში, ასევე მიმართავ საზოგადოებას, ესე იგი, ჩემო კარგებო ჯერჯერობით, რადგან ეს არ არის ტექნოლოგია, მაინც ბოლომდე ასე ვთქვათ, მიყვანილი იმ დონემდე, რომელიც არავნებს ადამიანს, იქამდე საქართველოში ის არ უნდა დაინარგოს. და საერთოდ სოფლიოში არ უნდა დაინარგოს, მაგრამ ჩვენ ახლა პირველში ჩვენი ქვეყანა გვაწუხებს. რატომ? იმიტომ რომ მოგეხსენებათ 5G სისტემის სიხშირე რას აკეთებს, ახლა ეს უკვე გაარკვიეს ბიოლოგებმა, მეცნიერებმა და შემდგომ და აღმოჩნდა, რომ თურმე ხელს უშლის ეს ვიბრაცია ამ სისტემის ჟანგბადის შეერთებას ჰემოგლობინთან.
და მოგეხსენებათ, ახლა ჰემოგლობინი არის ძირითადი გადამტანი ადამიანის ორგანიზმში ჟანგბადისა და ჟანგბადს ახლა რა მნიშვნელობა ყველამ ვიცით თავისთავად, ხო? ჟანგბადის უკმარისობის დროს ვერც ტვინი ვერ იმუშავებს, ვერც ისუნთქებს ადამიანი ნორმალურად და მის სიცოცხლის უნარიანობა და იმუნიტეტი რადიკალურად კლებულობს. ამიტომ სწორედ ისაც გააკეთეს უხანში და ჩართეს ეს 5G სისტემები, ამან რა გააკეთა, დააქვეითა იმ დონეზე ორგანიზმი და იმუნიტეტი ადამიანებისა, რომ მათ ვერ გაუძლეს კორონავირუსს, თორე კორონავირუსი არაფერი განსაკუთრებული არ არის მინდა გითხრათ. მაგრამ იმუნიტეტის დაგდებამ 5G სისტემით კიდევ მეტად ხელი შეუწყო ამ დაბალ იმუნიტეტზე აი ამ პანდემიის გავრცელებას. და ყველა იმ ქვეყანაში, სადაც ეს სიხშირეები არის განვითარებული დღეს, აი იქ არის ყველა სავალალო მდგომარეობა დღეს და განსაკუთრებული. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ახლა საქართველოში ვიცი ასევე აპირებდნენ ამ ყოველ შემთხვევაში 5G სისტემის შემოღებას და ვიყოთ თხილად ჩვენ ჯერ ამისთვის მზად არა ვართ პირველ რიგში და სანამ კარგად არ დაიხვეწება ეს სისტემა რომ დაუშვათ მე მგონი ხა მსოფლიოს მეაქცია ყურადღებას მაგრამ ჩვენც უნდა ვიყოთ ყურადღებით ესე იგი თუ რაღაც ამდეგვარს გაიგებთ რომ ესეთ სისტემა ინარგება ახლა არის ამისთვის საპროტესტო ასე ვთქვათ გამოსვლებიც საჭირო ექნება და ყველაფერი სხვა იმიტომ რომ ეს დაანგრევს ჩვენს ორგანიზმს ლიანობაში იმიტომ რომ ისედაც ნევროზულ მდგომარეობაშია ეკონომიკური სიდუხჭირე მაღალია და ამას კიდე რომ დაემატოს ესეთი იმუნიტეტის დაცემები ესაც ყველა ძალიან ცუდად დაგვიმთავრდება ამიტომ ეს ახლა არ უნდა მოხდეს 5G სისტემაზე იმუშავონ სანამ არ მივლენ იმ დონემდე რომ ეს არ დააზარალებს ადამიანის იმუნიტეტს და მის ჯანმრთელობას იქამდე არ უნდა დაინარგოს. ყოველ შემთხვევაში საქართველოში ნამდვილად ახლა სოფლიოს იმედია რომ ასევე ყოფნის ჯგუფა იმისთვის რომ საკუთარი თავით არ დააზარალოს და ახლა ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია მთელ სოფლიოში ამას უკვე აქცევენ დიდ ყურადღებას და ალტრე თუ არ ექცეოდა და იყო მხოლოდ ლაპარაკი იმაზე თუ ჩვენ გამოდიოდით 5G სისტემის საწინააღმდეგოდ რომ თურმე ჩვენ არაპროგრესულები ვარ და არ გვესმის ამის მნიშვნელობა კაცობრიობის პროგრესს უშლით ხელს ახლა უკვე ნელ-ნელა ერკვევა რომ თურმე კი არ უშლით ხელს პირიქით ვცდილობთ რომ არ ამოწყდეს კაცობრიობამ 5G სისტემის გამო აი რაცაც ჭირდება დახვეწა და მიყვანა იმ ნორმამდე რომ ეს ასე ვთქვათ არ გახდეს საზარალო. ამიტომ მივაქციოთ ყურადღება თუ სადმე გაიგებთ რომ სადმე სადღაც ჩვენთან უკვე ინარგება და უნდათ 5G სისტემის გამოყვანა, ესე იგი არავითარ შემთხვევაში ეს არ უნდა დავუშვათ. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ჩვენი ქვეყანა ვიმეორებ სოფლიოს ჯერჯერობით ამისთვის მზად არ არის და ამან რა გამოიწვია ხედავთ, იმიტომ რომ ამას ჭირდება კიდე დახვეწა, ამაზე უნდა იმუშაონ, რომ ამან არ მოახდინოს აი ამ პროცესის ჩართვა, რომელიც ჩვენ ახლა აღვნიშნეთ. თორედ ერთ-ერთი გამოწვევი მიზეზი იყო ეს ამ პანდემიის. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელსაც მინდა მივაქციო ყურადღება, იმიტომ რომ მე ვიცი, ესე იგი ჩვენი ხალხის ასე ვთქვათ ფსიქოტიპი და აქედან გამომდინარე ზოგიერთი დაიწყებს ამით ტრაბახს. და მე მგონი უკვე დაიწყო ეს პროცესი და რაზეა საუბარი? საუბარია ჩიპებზე, რომელიც უნდა შეიყვანონ კანქვეში. მოგხსენებათ, ჩიპებში იქნება ჩაწერილი ყველაფერი ჩვენ შესახებ. ეს არის ფაქტობრივად ჩვენი პასპორტი, ეს არის ჩვენი დაუშვათ მანქანის ტექს პასპორტი, იქ არის ყველა სახის საბუთი ჩვენი ჯანმრთელობის და ყველაფერი რაც გააჩნია, რაც კი გვაქვს საბუთები ახლა და რასაც დავატარებ დაუშვათ პირადობის მოწმობა და შემდგომ ეს ყველაფერი იქნება ერთ პატარა ჩიპში, რომელიც იქნება მოთავსებული კანქვეში. ისე რომ ახლა არ შეგაწუხებ და არაფერი, მოდით ესე ვთქვათ, ხო? აი ეს პროცესი მე მინდა გითხრათ ახლა ვიც დიდხანს უყურებს ჩემს გადაცემებს ალბათ გახსოვთ რომ მეორე არხის შემდგომ მე ერთი პერიოდი მქონდა გადაცემები ტელეკომპანია ევრიკაში. ნუ ეს მე გეუბნებით ეს არის დაახლოებით 2000-იანი წლები, სადღაც 2004-5 შეიძლება ესე. აი ეს წლები, როდესაც მე პირველად ეს საკითხი წამოვწია წინა პლანზე და მაშინ აღვნიშნე რომ ჩვენ მაშინ მქონდა იქ პასპორტები და შემდგომ გახსოვთ რომ მაშინ გითხარით რომ ნელ-ნელა ესე იგი ამისკენ მიდის, იმიტომ რომ მასონური ჯგუფები ცდილობდნენ სწორედ მაშინაც ეს გაეკეთებინათ. ნელ-ნელა ჩვენ გადავალთ ჯერ მაღალ ტექნოლოგიებზე მკუთხედით რომ გვექნება ესეთი საბუთის მაგვარი, მაგრამ აქ ამ საბუთს ექნება ისეთი შტრიხ-კოდი, სადაც იქნება 3-6-იანი ჩადებული. ანუ იცით რას ნიშნავს 3-6-იანი, ამაზე ახლა არ შევჩერდები და ამით რა ძალებს უკავშირდებით გასაგებია და ეს იქნება ჯერ პირველში ესეთი საბუთები, რომელიც უკვე ჩვენთან არის და ინარგება ეს ყველაფერი, ხო? მაგრამ ამის შემდგომი ეტაპი იქნება კიდევ უფრო მეტად საინტერესო. რატო? იმიტომ რომ ამის შემდგომი ეტაპი იქნება ის მე ამას ვამბობ 2005 წელს. და ამას მივთითებ და ვთხოვ ეკლესიას სათანადო თქვა გამოხმაურებას ამაზე ვთხოვ იქ მაშინ ცხონებული თემურჩი კვადრატში იყო მაშინ გადაცემის
ხელმძღვანელი და ისიც არაერთხელ ეხმაურებოდა ამბავს თხოვდი ჩვენს მთავრობას ამას მეაქცენტ რომ უბრალოდ გასაგებია რომ გლობალიზაციას ვერ გავიქცევი და იგივე ევროკავშირი და შემდგომ შეერთებული შტატები თხოვენ რომ გადავიდეთ ჩვენ ამ და გვაიძულებენ გადავიდეთ მოი თქვა თანამედროვე სისტემაზე მაგრამ ეს სისტემა ძალიან სახიფათოა რატო იმიტომ რომ როგორც კი გადავიდოდით ჩიპებზე და ეს პროცესი დაიწყო და ჩვენთან ბევრი მატრაკვეც ადამიანი მოგეხსენება და ის დაიწყებს ამით ამაყობას რომ აი ნახეთ მე რა მაქვს რომ აი თურმე კანქვეშა აქვს ჩიპი რომელთაც უკვე ის ნებისმიერ კარებს გააღებს არ დაჭირდება გასაღები იქნება გასაღების კოდით ჩადებული იმ ჩიპში ნებისმიერ ხელმოწერაც იქნება მისი ზედმეტად არ შეიწუხებს თავს ყველა პირადობის მოწვევის ყველა ჯანმრთელობის და ყველაფერი იქნება აქ პირდაპირ აქ დაადებენ და უშუალოდ სკანერს ეს გადაიტანს და მორჩი არაფრის შეწუხება არ გჭირდებათ მეტი ხო არავითარი საბუთის ტარება არ ერთი მხრივ კი გამოსადეგარია და შეიძლება ადვილია და უშუალოდ გამოყენის კუთხე მაგრამ მეორე მხრივ შემოკარგებო აქ ცოტა მეორე კუთხიდან შეხედოთ პრიზმის მეორე ნახევარს რა არის აქ ამ ჩიპში არის ჩადებული თავისი ვიბრაციული მუხტი შესაბამისად მასონური ჯგუფები რას აპირებენ მათ აქვთ მოგეხსენებათ სპეციალური კოსმიური ძალიან მნიშვნელოვანი ტექნიკა რომლის მეშვეობით ისინი უკვე კოსმოსიდან გამოვლენ პირდაპირ კონტაქტზე ეს ჩიპის კოდი იქნება ჩადებული მათთან პროგრამულ სისტემაში იქნება თითოეული ადამიანის ჩიპი ჩადებული და უკვე არამც თუ ვერ გავექცევით ჩვენ მათ სადაც არ უნდა დაიმალოთ ყველგან ეცოდინებათ სად ახართ მოდით დავიშვათ ერთი მხრივ შეიძლება ეს კრიმინოგენული კუთხით ცუდი არ იყოს და ადვილად დაიჭერენ დაუშვათ კრიმინალურ ელემენტებს მაგრამ მეორე მხრივ ცუდია იმიტომ რომ მათ შეეძლებათ უკედან უკვე ელექტრომაგნიტური გამოსხივებით ზეგავლენა მოახდინონ ჩიპის მეშვეობით თქვენს გონებაზე თქვენს მოქმედებაზე თქვენს იმპულსზე ანუ ხდებით ზომბირებადი ამას მეაქცევთ ყურადღება, იმიტომ რომ ერთის მხრივ ამას თავისი დადებითი მომენტები აქ უდავთ, მაგრამ მეორე ხრება ზომბირება და ფაქტობრივად მონობაში ჩავარდა. გაითვალისწინეთ, აი ეს პროცესი ჩვენ ახლა წინ გვაქვს და ამის მიჯნაზე ვდგევართ და აქაც იქიდან ერთხელ მიმართავ იგივე მთავრობას, იგივე დავუშვათ ჩვენს სულიერ მოძღვრებს, რომ ამას მეაქცევენ ყურადღება და სათანადოდ რაღაცნაირ რამდენად შესაძლებელი იქნება, რომ გვერდი იქნება აუაროთ ამ პროცესს. რათა შემდგომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში არ ჩავარდეთ და მართლადი არ გახდეთ თელიერი ვიღაცების ხელში. ამას მეაქცევთ ასევე ყურადღება. ფაქტობრივად ეს არის ის თემა, რომელიც მე დღეს მინდოდა თქვენთვის გადმომეცა და ძირითადი ასე ვთქვათ ეს საკითხები დღეს მე მგონი ფრიად აქტუალურია და მნიშვნელოვანია. ხვალ დილით თქვენ ნახავთ ჩვენს გადაცემას დილით ისევ სადღაც 9-დან 10-15 წუთამდე დავშვათ ამ პერიოდში დაიწყება, ასევე YouTube-ზე დაიდება. გადაცემა იქაც შეგიძლიათ ნახოთ და აქედან გამომდინარე მთლიანობაში მე მგონი პერსპექტივა ცუდი არ არის, თავარია შემოკარგებო, მაქსიმალურად გავფრთხილდეთ ახლა თავს უკვე აი განსაკუთრებით აი 13 აპრილიდან აპრილის ბოლომდე მაინც და მაისში უკვე დაიწყება მნიშვნელოვანი გარდატეხა სასიკეთო და იმედია რომ იქ უფრო მეტად ამოვისუნთქა და უფრო უკეთი ვიგრძნობ თავს. აი ახლა მთავარია ერთობლივად დისციპლინირებულად ყურადღებით გავიაროთ ეს ცოტა ასე ვთქვათ მესამე მნიშვნელოვანი ტალღა და მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. სწორედ ამ ინფორმაციით, წარმატების იმედით, საუკეთესო მომავლის იმედით მე მინდა დაგემშვიდობოთ და კვირას შევხვდებით ერთმანეთს ტელეკომპანია კავკასიის ეთერში დღის 4 საათზე და უკვე ვისაუბრებთ სხვა პერიპეტიებზე, ასტროლოგიურ პროგნოზზე და ასე შემდეგ. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.